საქმიანი დილის ეთერში ახლა არის იმ თემის დრო, რომელზეც ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე, საუბარია სტარტაპებზე, უკვე შეეჩვია ტერმინს სტარტაპს და სიახლეებს ამ მიმართულებით ჩვენი მაყურებელი, გადაცემის მომზადებისას გუშინ, როდესაც თითქმის ერთი წლის წინ დაწყებულ დილის საეთერო პრაქტიკას გადავხედეთ, რთული აღმოჩნდა იმის დათვლა, რამდენი სტარტაპი გაგაცანით, უფრო რთულია იმაზე მსჯელობა, რომელი მათგანი აღმოჩნდება წარმატებული. სტარტაპების ხარდაჭერას, მათი იდეების და ბიზნესების თქვენთვის გაცნობას მომავალი სეზონიდანაც გავაგრძელებთ. იქამდე სტუდიაში ვუმასპინძლებთ სტარტაპ საქართველოს დირექტორს ვაჟა მენაბდეს, რათა ერთად შევაფასოთ ქართული სტარტაპ ინდუსტრიის მონაგარი და რაც თავარია პერსპექტივები. გამარჯობა. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. გუშინ ვცდილობდით გამოგვიანგარიშებინა, ესე იგი, რამდენ სტარტაპს, მათ შორის თქვენთან ვინც გაიარა და თქვენთან ვინც არ გაიარა, იმან ჩათვლით, რამდენს უმასპინძლეთ და ავირიეთ ამ თვალში, ძალიან ბევრნი არიან, ძალიან ბევრნი კიდევ ისეთები ვიცი, რომელიც ჩვენ სტუდიაში არ ყოფილა. და მათაც აუცილებლად დაუთმობთ ეთერს. თუმცა აი ამ სიმრავლეში არ ვთქვათ ვერ ჩვენი რუბრიკის სათაური რაც იყო რომ ეს იუნიკორნი და ასე შემდეგ ვერ გამოიკვეთა ბევრი რომელიც აი ამ გზას დაადგებოდა. მიუხედავად იმისა რომ ხარს უჭერთ, მიუხედავად იმისა რომ ძალიან გულშემატკივრობთ და ასე შემდეგ. თქვენ როდისთვის ელით პირველ ეფექტს იმ ყველაფრიდან რაც საქართველოს სახელმწიფო პრინციპში შეიძლება ასე ითქვას ახალგაზრდა სტარტაპერებისთვის გააკეთა. პირველი ეფექტი როდის იქნება? პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის, როგორც ადრეც აღნიშნეთ, ჩვენ განებირებული ვართ თქვენი ყურადღებით და სტარტაპებზე ნამდვილად მეც ჩვენ საუბრობდით ამას წინათ და მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ დიდი მხარდამჭერი სტარტაპებისა თქვენ მზადებით რეგულარულად აშუქებთ და ამისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ეფექტს და შედეგებს რაც შეეხება, ძნელია იმაზე საუბარი, რომ დავუშვათ უახლოს 1, 2 და 3 წელიწადში რაღაც ჩვენს მიერ დაწყებული პროგრამები რაღაც მკვეთრ შედეგს მოიტანს, დავუშვათ ჩვენ შიდა პროდუქტში რაღაც პროცენტებზე ლაპარაკს დავიწყებ და მე მგონი ამის მოლოდინი არც არავის არ მქონიათ. ჩვენი პირველი რიგის ამოცანა იყო, რომ თვითონ ზოგადად სტარტაპის თემა გამختارიყო აქტუალური და სტარტაპზე ის გარშემო დავუშვათ რაც პრინციპში ეს მიღწეული არის ძალიან ბევრი კომერციული სტრუქტურებიც, მათ შორის ბანკებიდანაც წამოვიდა რაღაც პროგრამები, სტარტაპები დაიწყო ტიბის იმასე შემდეგ თვითონ თქვენი აქტივობას და თქვენი მხარდაჭერაც ამის ერთ-ერთი მკაფიო მაგალითია. ასე რომ პირველადი შედეგი ვფიქრობ ის რომ სტარტაპი გახდა ერთ-ერთი დღის თემა ზოგადად ეკონომიკურ ცხოვრებაში, ვფიქრობ მიღწეულია. შემდგომი უბრალოდ ჩვენ ვფიქრობთ რომ ჩვენი ამოცანა არის რაც შეიძლება მეტად განავითაროს სტარტაპ ინფრასტრუქტურა და წავახარისოთ კერძო ბიზნესი, რომ დაიწყოს სტარტაპებზე ფიქრი, სტარტაპებში ინვესტირებაზე ფიქრი და თუ მოხერხდა რომ გაჩნდა რაღაც ფონდები, რომლებიც უკვე ინვესტირებას დაიწყებენ და ასე ვთქვათ ჩვენ ჩაგვანაცვლებენ, რომ ჩვენი ამოცანა არ არის და არანაირი სული არ გვაქვს, რომ სამუდამოდ სამშობლო სახელმწიფო პროგრამებით და შემდეგ ვაფინანსოს სტარტაპი. იდეალური იქნება სწორედ ეს რომ კერძო ინვესტირებმა დაიწყონ. ამის გაკეთება და ჩვენ ამას ხელშეუხლეთ შევწყვეტ წარმატებული მაგალითების ჩვენებით. ამ ფონდებს დიახ წარმატების მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანია. უკვე პრინციპში რამდენიმე თქვენმა აპლიკანტმა მოახერხა რომ საერთაშორისო დონეზე მინიმალურად მაინც გასულიყო და არიან სტარტაპები, ვისაც პრინციპში სახელმწიფოს როლი საერთოდ არ ყოფილა მათ წამოწევაში და თავისით მოახერხეს რომ გასულიყვნენ ასე ვთქვათ საზღვარგარეთ დაინტერესებინათ ფონდები. რაც შეეხება ამ ფონდებს, ასეთ ფონდებს, რომელიც სტარტაპებში დებენ ფულს, ეწოდებათ ვენჩურული კაპიტალის ფონდები, რაც იმას აღნიშნავს, რომ ესენი აკეთებენ ძალიან მაღალ რისკიან ინვესტიციას. თქვენ ანუ ამ რისკს ამართლებს მხოლოდ ის რამდენიმე ის კარგი შემოსავლები, რომელიც წარმატების შემთხვევაში სიტყვაზე 100 სტარტაპიდან 5 თუ გაურტყავს, ვისი ფანს მაინც ყველა კმაყოფილია, იმიტომ რომ ვინც ფული დააბანდეს, რაღაცნაირად უბრუნდება და ხერხს ნახულობს უშუალოდ ეს ფონდიც.
ამ ეს ვთქვათ რგოლი რო გაჩნდეს, ეს არის უმნიშვნელოვანესი რგოლი მთელ ამ ეკოსისტემის ჯანსაღმუშაობაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ სტარტაპების რაოდენობა უნდა მომრავლდეს, ანუ რაღაც კრიტიკული რაოდენობის სტარტაპი გჭირდება, რომ შანსი გაიზარდოს, უნდა აიწიოს, ვთქვათ, ტექნიკური განათლების დონე, ხო, დაფინანსების კრიტერიუმს თავად ანგარიშობს ეს ვისი ფანდი, იმიტომ რომ არ უღერს რაღაც წარუმატებელში დააბანდოს ფული. თუ უბრალოდ დროის ფაქტორია, ანუ როდის შეიძლება გქონდეს იმედი, რომ ეს ვისი ფანდები საქართველოში გაჩნდება თქვენი გამოცდილებით, იმიტომ რომ ამ მიმართულებით ალბათ ბევრ ბიზნესმენს. რა თქმა უნდა, იმედი რა თქმა უნდა გვაქვს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამის. იცით როგორ ერთგვარი მოჯადოებული წრე თქვენ ახსენეთ რომ სტარტაპების რაოდენობა სასურველი უნდა მომრავლდეს თუ არა იმისთვის რომ ინვესტორი გაჩნდეს და სწორედ ეს არის ინვესტორები არ ყოფს იმიტომ რომ არ არის ბევრი სტარტაპი მათ შორის არ არის ვთქვათ წარმატებული ესეთ კაფეო საერთაშორისო წარმატების მაგალითი არ გვაქვს ინვესტორები ფრთხილობენ მეორე მხრივ ვერ ვითარდება ბევრი კარგი იდეა და სტარტაპი იმიტომ რომ ინვესტორების ნაკლებობაა და რაღაც მოჯადოებულ წრეზე დავდივართ რა თქმა უნდა ტექნიკური განათლების ამაღლებას ინოვაციური აზროვნების ამაღლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ვფიქრობ რაღაც კრიტიკული მასაც აუცილებლად უნდა წამოვიდეს რაღაც პირველი მაგალითები დაიდოს და შემდგომში, როდესაც თავშოთ გვექნება შედეგები, ინვესტორების ინტერესიც გაიზრდება. თქვენ თვალს ადევნებთ იმ performance ეგრეთ წოდებულს, ანუ როგორ ასპარეზობენ ბაზარზე ის სტარტაპები, რომლებსაც თქვენ შეუწყოთ ხელი, რომ საქმე დაეწყოთ, ანუ კონკრეტული რიცხვებში გამოხატული შედეგები გვაქვს? როგორ არის, იცით, ჩვენ უკვე მესამე თვეა დავიწყეთ პრეზენტაციების გაკეთება, როდესაც ოპერირება დაიწყეს, გამოუშვეს პროდუქცია მომსახურების შეთევებაზე დაიწყეს, ჯერ პირველი ნაბიჯები გადაიდგა მხოლოდ და რამე განსაკუთრებულ შედეგებზე, დიდ გაყიდვებზე და ასე ვთქვათ იმაზე, რომ ვთქვათ, რომ დავშედ უკვე სტარტაპმა დიდ შედეგს მიაღწია, ჯერ ადრეა საუბარი, თუმცა რა თქმა უნდა თვალს ვადევნებთ, ჩართულები ვართ, შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა და დიდი იმედი გვაქვს რომ პირველი შედეგებით უკვე მალე შევძლებთ ვისაუბროთ კონკრეტული ციფრები. ხო, კონკრეტული რამე რიცხვობრივი გამოხატულება ამ ეტაპზე გვაქვს. ისეთი მნიშვნელოვანი არ რაღაც გაყიდვები დაწყებული, მაგრამ რაღაც მნიშვნელოვანი რომ ვთქვათ რომ დავუშვათ დიდ ციფრებზე ვისაუბროთ ჯერ არა. და მაინც თავი რა არის, რასაც თქვენ გამოყოფთ ბატონო, 2017 წლის პირველი ნახევრის მონაგარიდან, ანუ უწყვეტობა გაგრძელება მხარდაჭერისა თუ აი რა? პირველ რიგში ის რომ პროგრამა გრძელდება და დაინტერესება კვლავ მაღალია და ბევრი განაცხადი შემოდის საკმაოდ რაც ძალიან გვიხარია და ასევე ის რომ იმ სტარტაპებიდან რომლებიც დავაფინანსებთ ჯერჯერობით არც ერთთან არ მქონია ესეთი შემთხვევა, ნუ დავშოთ იყო რაღაც საკითხებზე დავშოთ დაზუსტება დაგჭირდა რაღაც ცვლილებების შეტანა, თუმცა ყველაფერი ობიექტური გარემოებით იყო და არც ერთთან არ მქონია ესეთი შემთხვევა რომ დავშოთ რაღაცით უკმაყოფილო დარჩენილიყავ თან დამოკიდებულებით, თან მიზნობრიობასთან დავშოთ მიზნობრიობის შესრულებით ასე შემდეგ. ანუ ვინც მიიღო დაფინანსება, პრინციპში ყველა ძალიან საქმიანად, ენერგიულად ახორციელებს თავიანთ პროექტს და ეს ძალიან დიდი ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პროგრამა კიდე რამდენიმე წელი იმოქმედებს თუ მე ყოველთვის მეშინია ხოლმე იმის რომ სიტუაცია აი დავაბანდეთ ფული რაღაცაში ხო ბევრმა ახალგაზრდამ შექმნა საკუთარ ბიზნესს წამოიწყო ერთგვარ მოდურიც გახდა სტარტაპერობა ამან გამოიწვია ეს რომ მიაწყდნენ ახალგაზრდა ყველა რაღაცას ძალიან კარგია რაც ძალიან კარგია მაგრამ საფრთხე იმალება იმაში რომ თუ ეგრეთ წოდებული როლ მოდელები ბჭყალებში ანუ მისაბაძი მაგალითები არ გამოჩნდნენ ხო უახლოესი 2 ან 3 წლის მანძილზე თუ არ გაჩნდა ეს წარმატების ისტორიები ამას მოყვა გულაცრუება ერთის მხრივ სახელმწიფოს მხრიდან, ანუ ამის რისკიც ხო არსებობს, რომ აი ფულს ვაბანდებთ, ხო ეს ხო ყველას რაღაცა ჩვენ ფულია, რომელიც უკეთესად შეგვიძლია გამოვიყენოთ და რა მივიღეთ რაღაცა მოდის გაჩენა და მეტი არაფერი და მეორე თვითონ ამ ახალგაზრდა ენთუზიასტებისგან, რომელიც იფიქრებენ, რომ აი ჩემ მეგობარმა იწვალა იქ 3 წელი ვერაფერი და აი ბანკში დაეწყო მუშაობა უფრო დიდ შედეგს მიაღწევდა. თქვენ ხედავთ ამ რისკს?
ბუნებრივია, როდესაც სტარტაპზე ვლაპარაკობთ, იქ ყოველთვის არსებობს გარკვეული რისკები და ასეთი რისკით შეიძლება ედგეს. თუმცა მე ვფიქრობ, რეალობა, რომ რეალური რისკი ამის არ დგას. პირველ რიგში დარწმუნებული ვარ, რომ მოახლოს რამდენიმე წელიწადში აუცილებლად გვეყოლება 1-2 მაინც ისეთი სტარტაპი, რომელთაც ყველა ვიამაყებ და არ არის აუცილებელი ჩვენი პროგრამით იყოს დაფინანსებული, რამოდენიმე მეც ვიცნობ პირადად, რომელსაც გონია დიდი წარმატება იქნება, ასევე მეორე სხეულზე რაც შეეხება ჩვენი მხრიდან და სახელმწიფოს მხრიდან თანხების დაფინანსებას, ჩვენ ამ ეტაპზე დეკლარირებული გვაქვს, რომ ეს პროგრამა მიმდინარეობს, არანაირი რაღაც ვადა და ჩარჩო არ არის განსაზღვრული, რომ რაღაც თარიღშიდან შეწყდება. როგორც მოიტანს რეალობა, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ როგორც აღნიშნე დასაწყისში კერძო კაპიტალი ნელ-ნელა ჩაგვანაცვლებს და ამ შემთხვევაში ჩვენ დიდი სიამოვნებით გამოვალ და ასე ვთქვათ სხვა აქტივობებზე გადავიდეთ. ანუ აი ამ ეტაპზე არც იმის გეგმაა, რომ სიტყვაზე კიდე აი ამდენი წელი გაგრძელდება და არც იმის რომ აი ამდენ წელს შეწყდა. არა, ეს დღეს არ დგას, შეიძლება დადგეს ერთ დღეს ეს რიგში რაღაც მიზეზების გამო კიდევ ერთხელ ძალიან გაგვიხარდა თუ ეს მიზეზი იქნება ის რომ კერძო კაპიტალი დაინტერესდა და აღარ არის საჭირო ჩვენი. ანუ გაჩნდა ჩამნაცვლებელი და არა და კი არ ზოგადად თანხებს, არამედ გახდა საჭირო ჩამნაცვლებელი. ტიბისიმეს გააკეთა თავისი თვით. ეხლა ტიბისიმ განახორციელა თავის პროგრამა სტარტაპერი, რომელიც ცოტა განსხვავებული დიზაინი და პირობებია, თუმცა თუნდაც ის ფაქტი რომ კონკრეტულად სტარტაპერებზე ფოკუსირებულია, სულისკვეთება და საბოლოო ის ერთია. ძალიან სასიამოვნოა. ხო, მაგრამ გაქვთ ინფორმაცია გააქტიურებას თუ აპირებენ ამის მსგავსად. ეხლა ტიბისის სტარტაპერში არის ცხადია, ეს არის ელემენტი, მაგრამ იგივე ბიზნესის წილიც მან დიდი არის. ბევრი თემა მოკლედ სტარტაპერში ჩართული და ამიტომაც არის მასშტაბური და ჩვენთვის საინტერესო, მაგრამ ვენჩურული კაპიტალის მიღმა ხო არ აპირებენ კიდე სხვა მსგავსი პროექტებს? არ მაქვს ინფორმაცია სამწუხაროდ, არ ვიცი. თუმცა კარგი იქნებოდა. გამორჩეული სტარტაპერების დასახელება თქვენთვის ახლა რამდენად სწორი იქნება, რომელიც შეგიძლიათ აი რომელმაც წელს დაგამახსოვრათ. თავი აი ამ წლის განმავლობაში. შემდეგ სეზონზე ნამდვილად ვაპირებთ რომ გავიგოთ. იცით, მე მგონი თქვენთანაც აღნიშნე გადაცემაში რამდენიმე სტარტაპია, რომელზეც ესე ვთქვათ გამორჩეულად ჩემ ფავორიტი ერთი გახლავთ ვერტიკალური პარკირების სისტემები, რომლებიც ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული პროექტი იქნება, ასე ნებართვებთან დაკავშირებული საკითხების დავსდება მიმდინარეობს, როგორც აღმოჩნდა, ასეთ კონსტრუქციაზე ნებართვა მერიას დღემდე გაცემული არ ქონია და გარკვეულ საკანონმდებლო ცვლილებებიც კი შეიძლება დაჭირდეს, თუმცა ეს ყველაფერი მოგვარებადია და პროცესშია. ასევე ეკოლოგიურად სუფთა ვაშლის ჩიპსების წარმოებაც ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული ტექნოლოგიური სტარტაპი, მაგრამ საკმაოდ ნამდვილად ინოვაციური პროდუქტია, ეკოლოგიურად სუფთა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საერთაშორისო ასპარეზზე გავა და ექსპორტზე. დარწმუნებული ვარ პრაქტიკულად ამაში. თავარი ახლა მერია მოწაუწყოს ფეხი. ანუ არც ერთ მათგანში კოდი არ მონაწილეობს ახლა რაც ჩიპსებს არ დაჭირდება არანაირი. არა, იმაზე გავდივარი. ვერტიკალურ პარკირებას. ალბათ აუცილებლად ალბათ ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამის. მადლობა ბატონო, ჩვენ სექტემბრიდან გავაგრძელებთ ამ თემას, სავარაუდოდ პარასკევს ძალიან საინტერესო სტარტაპ საზოგადოება იყრის თავს საქმიან დილაში. თუ გავითვალისწინებთ იმ თემას, რომ სტარტაპერი ჯეოსელი აგერ ჩემ ბატონო თავად სტარტაპ საქართველოს ხელმძღვანელი, რომელიც დღეს ვტურობდა ბატონი ვაჟამენამდე და სტარტაპ საქართველოს იქნება ჩართული. ნახოთ აი ტექნოპარკი ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ თემაში მონდომებულია და მეგონი კარგ რამეს მოუყრით თავს. მადლობა ბატონ ვაჟამენოვდეს მოგზაურობისთვის.